უნდა შეიქმნას თუ არა აზერბაიჯანელი ჟურნალისტის საქმეზე საგამოძიებო კომისია პარლამენტში ისევ ვერ თანხდებიან. ევროპულ საქართველოში მიაჩნიათ, რომ სახელმწიფოს რეპუტაციის დასაცავად საგამოძიებო კომისიის ფორმატში საქმის ერთდროული და გამჭვირვალე შესწავლა აუცილებელია. მართალ გუნჩი კი ოპოზიციის ინიციატივას პოლიტიკური აჟიოტაჟის შექმნას უწოდებენ და მიაჩნიათ, რომ საქმეზე საგამოძიებო პროცესი სადაც გამართულად მიმდინარეობს. Parlamentში დამკვიდრდა ასეთი პრაქტიკა, რომ ყველა ფერზე, ნებისმიერ თემაზე, როდესაც და მნიშვნელოვან თემაზე, როდესაც წამოიჭრება საკითხი საგამოძიებო კომისიის და პარლამენტის ჩართულობის, ყოველთვის უმრავლესობიდან არის ერთდაიგივე პასუხი. გასაგებია, რომ მათ სისტემი დგომა აქვთ, მაგრამ საქმისთვის არ არის კარგი, განსაკუთრებით ამ ბოლო შემთხვევაში, რომელიც მუხტარლის საქმეს ეხება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია, არის საკმაოდ დიდი უნდობლობა საგამოძიებო სამსახურის მიმართ ფაქტების გამო, რომელიც მედიაში გამოჩნდა. ამიტომ და საერთაშორისო რეზონანსის გამო ხა ევროპარლამენტმა განიხილა ეს საკითხი და საქართველოს პარლამენტშიც ფიქრობ, რომ რაღაც ყურადღება უნდა იყოს ამ თემასთან დაკავშირებით, მით უმეტეს თუ კი შესაძლებელია ამ გამოძიების თქვათ პირობებში იგივე სახელმწიფოს რეპუტაციას ისეთი ჭრილი არ მიადგეს, როგორც დღეს აქვს, ხო? ფაქტები თუ დადგინდება, მაგრამ როგორც ჩანს ამის სურვილი არ არის და ეს საკითხი კიდევ გაიწელება იმ საბაბით, რომ მოდიჯერ გამოძიება მიდის და შემდეგ შევქმნათ საგამოძიებო კომისია. ოდესაც ესეთი პროცესი მიდის გამოძიების პროცესი მოხდენობაში, არ შეიძლება მას რომ თავზე მოაჯდეს პოლიტიკური პროცესი პარალელურად, რომელიც აუცილებლად რაღაც გარკვეულ გავლენას იქონიებს ესეთი სრული რომც არ ქონდეს საპარლამენტო კომისიის წევრებს. ასე რომ ამისგან პოლიტიკური აჟიოტაჟის შექმნა ქვეყნისთვის დამაზიანებელი იქნება ერთი მხრივ და მეორე მხრივ არასწორი იქნება, გამოძიებას ეს შეუქმნა პოლიტიკური რაღაც სახურავის ეწოლ